الو، أولا تشوف راني تشوف راكي تيلفزي ولا شينا. راني تشوف هاي تخاو كوي او نواي راغت قاودي وتنشتا يسطا شينا بو يميسي اكو يا بو عم دامني اسا كومبانيا زي تويما زي تايم زي بام خورا كي رام كي فاتو اخوة خيمي ترو داو تسيخا چوين فكرو بترو ونگا قاتل بس يا داو اخوة موانسين اخوة لگا او نو وشيب نو اكلو بيخا دازي كاما كيبين نو كوي بو تيلي عم بابي شمو طيبا شمو طيبا زيار شسون دي خا جيندا ساقا دا ساقا دو ريسكا بي عمو طيبا جيندا اسي نو كوي ازي اكو არა ხო რა აზრი ეგ და ამიტომ თან ხალ დააბრუნე და იმას ქნა რა მე რა ვიცი ამასაც უნდა რომ ესე ეგრე ფიქრობს და რაც უფრო მალე გაწყდება მაშინ მე უკეთესი არის იმიტომ რომ აი დღეს რა რაღაც უაზროთ იმაშებიან ყველაფერს და ეხა სამამდე უნდა გაგრძელდეს ეხა მართლა მართლა ის ხო არ არის რა ხო და მე ვიცი რომ შემოთავაზება გაკეთებული აქვს მითხა იმ რა ქვია ახამ კიკი წერილი შემოსული ახლა ველაპარაკებოდი კაკრას ხალხს და ნუ იძახია რომ გავწყვეტ რა აზრი ეგ და ამბრუნო თან ხალხზე იმას კი შიდობა დანიშნე კი რატომ შიდობა უნდა იყოს აბა რატო უნდა იყოს შიდობა იმასთან რა მაშინ და გაუშვიდა თუ ვიცი კი კი აგერ მე ხა ველაპარაკობდი კაკრას მიჭუშინი ჩამოსულია აჰა ეს თქვია ამ საკითხთან დაკავშირებით მე გასაუბრება უნდა და მიჭუშინი ჩამოსული ზუსტად მაგაზია რა ეხა თუ მაშინ ჩვენდება მიტუშინთან. ესე იგი. მე ამდე გასაუბრება. არა, ნუ ხალხს მოგესალმებით. აა, შემეთქი მიგეო შენდა უკასო. არა, მოსაზრება არის ისეთი, რომ აღჭე რა დღეს რომს გააკეთო, აფე შეგშვირდება რა. თუ არ ძიანდება, დაბუნ ხული. ხო, ეხა როცა შემოწმება შესული ხო აზრი აღარ აქვს რა. იგი, უკვე აღარ აქვს, არავით არის. მე თუ მინდა აკეთოთ, მინდა არაკეთო. ხო. აი, ძმათ უნდა თახის დაბრუნება რა ცოტა. ну имдо азря раку შეფოწებასო რა უკვე რა хорошо хорошо кайгот чему кай кай алло сваташорис има сват ехташ ну по ис исакуя по мисошени გასაუბრებას დაბარებულ არა არა თვითონ მოდი а хо ну машин პირდაპირ რაჩვენეთ ეგ ისინი რა და всё თახას ვიბრუნებ უკან თქოთხარით და მოჩა რა ა მომართვა ხო არა უთხას პირდაპირ მომართვა იყო თქო всё ასეთი ამბავი ახლა ნატეხილი არის თქო აზრი არა აქვს ხო იმის ჩატარება ხო შემოწმების თქო და თანხას ვიბრუნებ თქო რა всё ხარეს არა უთხას ეგ რა კი